გამარჯობა, ძმების პოდკასტის მორიგი ეპიზოდის დროც დადგა. სანამ გადავიდოდეთ სტუმართან და წარმოგიდგენდეთ საოცარ სტუმარს ჩვენსას, მანამდე გეტყვით რომ გამოგვიწეროთ YouTube-ზე, გამოგყვევით TikTok-სა და Facebook-ზე, მოიწონეთ ჩვენი გვერდები, ეს ვიდეო მოიწონეთ, დაგვიკომენტარეთ, გამოიწერეთ, მოკლედ ვიმეგობროთ. ჩვენი სტუმარია, როგორ მინდა ახლა გიორგი ჭანიშვილის ხმა მქონდეს რა, მაგრამ ვეცდე ეთერ ლიპარტელიანი, პირველი მსოფლიო ჩემპიონი ქალი საქართველოსთვის ძიუდოში და ეს არ არის ერთ-ერთი რეგალია, ძალიან დიდი რეგალია, თუმცა არ არის ერთადერთი, რის გამოც ყველანი ეთოს გულშემატკივრობთ. ეთოთი რომ მოგმართო, ხო პრობლემა არ იქნება. ნაკლები ოფიციალურობა უკეთესია ყოველთვის ჩვენი სტილის გადაცემებისთვის და პოდკასტებისთვის. როგორ ხარ? პირველ რიგში მოგვიყევი, როგორ ხარ, როგორ მიდის ვარჯიშები, იმიტომ რომ ვიცი რომ ცოტა ხანში განაახლებ უკვე და გამოჩნდები კიდევ ერთხელ და კიდევ არაერთხელ ტატამიზე და ამის შესახებ ორი სტყვი თქვა და მე სოფლიოს მე არ გვინახე. სოფლიოს მე არ გვინახე, მაგის თქმა მინდოდა და მოკლედ აი ლევანჩომ მომიჭრა გზა. მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს. მადლობა მინდა გითხრათ აქ მოწვევისთვის. მადლობა მობრძანებისთვის. რაც შეეხება ჩემს მსოფლიო ჩემპიონატის შემდგომ პერიოდს, რა თქმა უნდა, ვარჯიში განვაახლე დაახლოებით ერთ თვეში, ჩვეულებრივად ვარჯიშობდი როგორც ძველად და შევეცდები უკვე დეკემბერში ჩავერთო შეჯიბრებში და უკვე ვიასპარეზო იქაც ძალიან კარგად. ძალიან კარგად დარწმუნებული ვარო გამოვა, იმიტომ რომ მე არ მეგულება დღეს ადამიანი იმ წონით კატეგორიაში, რომელშიც შენ ასპარეზობ, ვინც შეიძლება რაღაცა კონკურენცია აუცილებელია იმისთვის, რომ შენც კიდევ უფრო განავითარო შენი უნარები, თუმცა არ მეგულება დღეს ადამიანი, რომელსაც შეუძლია შენი დამარცხება, იმიტომ რომ მე რასაც მსოფლიო ჩემპიონატზე უყურე, ეთო დედას გეფიცები, აი გულსფილად გეუბნები, რა ვიცი რა საოცარი ჭიდაობა იყო და მინდა რომ მადლობა გადაგიხადო ამისთვის, რომ ის კი არ იყო, რომ ნერვიულობდით ყველას გვინდოდა შენი წარმატება და ზოგადად ჩვენი ნაკრების, თუმცა იმდენად თავდაჯერებული იყავი შენ, რომ გადმოგვედო ჩვენ ეს თავდაჯერება და თითქმის დარწმუნებული ვიყავი და ნაკრებსაც გუნდურშიც მე და თითქმის დარწმუნებული ვიყავი, რომ ბოლომდე ისე მიხვიდოდი, რომ ოდნავ რაღაცა წაბორძიკებაც არ იქნებოდა და ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობას გიხდი. არ იყო ეს გზა იავარდით მოფენილი, ესე რომ ვთქვათ. ჯერ კიდევ ბავშვობიდან, იმიტომ რომ ქონდა წინააღმდეგობები, ხო, ოჯახში, შენს სპორტის აი ამ სახეობის არჩევასთან დაკავშირებით. მოდი აი ამაზე მოვყვეთ, იმიტომ რომ ესე დროს ალბათ უფრო ორმაგად გეძლევა мотиваცია, რომ დაუმტკიცო ოჯახის წევრებს, რომ აი თუ არ შემილია და თუ არ არის საჩემო. 8 წლის ასაკში დავიწყე ძიუდოზე სიარული, რა თქმა უნდა, არ იყო ადვილი, რადგან ვიყავი მარტო ერთი გოგონა, დაახლოებით 100 ბიჭი ვარჯიშობდა და რთული იყო ეს ყველაფერი, როდესაც მარტო ვიყავი მე და არ მყავდა ნორმალურად სპარინგ პარტნიორი. მინდა აღვნიშნო ვიძა ჩემი წვლილი ამ ყველაფერში, როდესაც შეატყო ჩემი ნიჭი და მიხვდა რომ სპორტში ძალიან დიდი წარმატება მელოდა, გადაწყვიტა წამოვიყვანე თბილისში, მაგრამ აქამდე ძალიან დიდი გზა გავიარე, რადგან იყო დიდი წინაღობები, იყვნენ ჩემი მშობლები, რა უფრო დედა წინააღმდეგი, ამასთან ერთად ჩემი ახლობელი ადამიანები, ყველა მეუბნებოდა რომ ძიუდო არ არის ქალის სპორტი, ხო ეს? კი, ძალიან კაია რომ ეს დაირღვა და ხო. კი, ძალიან ბევრი მეუბნებოდა რომ დავკავებული ყავი სხვა სპორტით, თუნდაც ცეკვით, მაგრამ რა თქმა უნდა, არავის არ უსმენდი და მინდოდა ჩემი მიზნები, პატარა ბავშვს რა მიზანი უნდა ქონოდა მაშინ, მაგრამ რაღაცნაირად ვაცნობიერებდი, რომ მინდოდა წარმატებული გავხდარიყავი ამ სპორტში და გარკვეულ წარმატებას მიმეღწია მეც და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გამომყვა დიდ ასაკშიც, რადგან მე ისეთი გზა გავიარე, ვიყავი მშობლების გარეშე თბილისში, ბიძაჩემთან ერთად ვიზრდებოდი, ვიყავი დედმამიშვილების გარეშე, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იყო ეს ყველაფერი, დიდ მონატრებასთან იყო დაკავშირებული. ხშირად ვერ დავდიოდი სვანეთში, რადგან ძალიან შორშიც იყო და თვეში ერთხელ ან ორ თვეში ერთხელ დავდიოდი. თან ეს პერიოდია სვანეთში, რომ მეგონი ორი დღე გიწევდა ჩასვლა გზა. კი, აი ზუსტად გზა არ იყო მაშინ, თან პარალელურად დავდიოდი სკოლაში, დავდიოდი ვარჯიშზე, რუსთავიდან დავდიოდი ყოველ დღე
თბილისში და ანუ თითქმის მთლიანი დღე დატვირთული მქონდა, რადგან სკოლიდან მოვიდოდი თუ არა, ხშირად ჭამასაც ვერ ვასწრებდი, მივდიოდი ეგრევე ვარჯიშზე და ვარჯიშიდან მოსულს, მაშინ გზაც არ იყო კარგი რუსთავიდან დაახლოებით 2 საათი მინდოდა ალბათ ვარჯიშზე რომ მივსულიყავი და დაახლოებით 100 საათზე ვიყავი ხოლმე სახლში, ვისწავლიდი გაკვეთილებს, ისევ დავიძინებდი და ესე გადიოდა რუტინა, მაგრამ ხო. კი, ესეთი მიზანი გასაგები იყო და ძალიან მაგარია რა თქმა უნდა, ამ ყველაფერთან ერთად ჩემი მიზანი მაძლიერებდა, რადგან მართლაც კიდევ აღნიშნავ იმას, რომ იყო ძალიან დიდი მონატრება ჩემი ოჯახის, ახლობელი ადამიანების, მაგრამ ვფიქრობ, რომ მიზანი მქონდა, რომ გავხდარიყავი წარმატებული სპორტსმენი, მესახელებინა ჩემი ქვეყანა, მე ამაყად ჩემს ოჯახს ჩემით და ვფიქრობ, ეს ყველაფერი გამომივიდა, თუმცა ჯერ კიდე ყველაფერი წინ არის და ვფიქრობ, კიდე დიდი მიზნები წინ მაქვს და შევეცდები ეს მიზნები რეალობად ვაქციო ძალიან მალე და მყედროში. ანუ ეხა რაც დაისახე ბავშვობაში, ეს ხო ერთი ნაწილი, ხო? მასულებული ოცნების და მიზნის მიღწევა. სპარინგ პარტნიორიც არ მყავდაო, მარტო ვიყავიო გოგო და აბა ეხა მიდი დარბაზებში, ქართულ დარბაზებში, ნებისმიერ ძიუდოს კლუბში მინიმუმ 1-50 გოგოს ყველა ვარჯიშზე ნახავ. ვისი დამსახურებაა, ერთ-ერთი მთავარი სული ჩამდგმელი ვინ არის ამ ყველაფრის? ხარ შენ. თითქმის ყველა დარბაზში არიან გოგონები და უკვე ძალიან ძლიერი გოგონები მოდიან და ვფიქრობ, რომ ესენი ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევენ. აუცილებლად. მართლა გულწრფელად ვამბობ, რომ 2 წელია ქალთა ნაკრებს ისე აქ მომატებული, რომ აგერ ევროპის ჩემპიონები თქვენ გაქვთ. ევროპის ჩემპიონები თქვენ? ხო, ანუ პირადად თქვენ გისერზე არის ევროპის ჩემპიონობა. სოფლიო ჩემპიონობაზეც ვისაუბროთ, მაგრამ მაგამდე სხვა რაღაცაზე ვისაუბროთ. მოგვენატრე ტატამიზე. როდის დაბრუნდები თუ შეგიძლია რომ აი ესე წინასწარ თუ იცი ან განსაზღვრული თუ არის რა ტურნირზე იასპარეზებ და როდის? რა თქმა უნდა წინასწარ ვიცი ვიასპარეზებ ტოკიოს გრანდსლემზე, ყველაზე პრესტიჟულ ტურნირზე გრანდსლემებს შორის და შევეცდები ვიყო კარგ ფორმაში და მოვიპოვო უმაღლესი სინჯის მედალი. რა თქმა უნდა თავს არ ვზოგავთ, ვარჯიშობთ ძალიან კარგად და შევეცდები. ტოკიოში რთულია, მაგრამ კი, რთულია რა თქმა უნდა 4 იაპონელი იქნება წონაში და რთულია 4 იაპონელის დამარცხება, მაგრამ შევეცდები ყველანაირად რომ როგორც სოფლიოზე ვიყავი ფორმაში. აი გუნდა მეკითხა, ტამაუყის მოუგეშენ ინდივიდუალურადაც და მე გუნდურშიც მოვა. ანუ ორჯერ მოგება ძალიან ისეთი ისაა რა იაპონელისთვის, თან ახლა დარწმუნებული ვარ რომ თვითონ ძალიან ისეთი ეხა იმისთვის ემზადება რომ სადმე შენ შეხვდეს რომ მოგიგოს ჩემ ფეხებში რევანში უნდა, მაგრამ როგორი რამე კომუნიკაცია თუ შედგა თქვენ შორის იაპონელებთან თუ გქონდა საუბარი ამ სოფლიო ჩემპიონატს მე ან გაოცებულები იყვნენ შე რო ორჯერ მოუგე თუ აი რაღაცა მსგავსი კულისებში თუ ხდებოდა თუ შეგიძლია რომ სხვათა შორის როდესაც დაჯილდოებაზე კვარცხლბეკზე ავედით ტამაუკი მეუბნებოდა რომ თან ესე კარგად ინგლისურად ვერ საუბრობ და stronger და ძალიან ძლიერი ხარო აქამდე ხო გეჭიდავებოდიო მაგრამ ეხლა ძალიან ესე იყავიო და მეთქი კი შეთვის ვებზადებოდი ეთო რა მაინტერესებს წეგან ბიზნესზე საუბრობთ მე ცოტა გადაუხვიეთ მაგრამ აი პირველად სად დაუმტკიცე შენ მშობლებს რომ აი თუ არ შემიძლია. პირველი ჩემი გამარჯვება იყო ბიჭებში. გოგონები მაგდოს სვანეთში არ იყვნენ და ვასპარეზობდი შეჯიბრზე ბიჭებშთან. იყო ხშირად ისე რომ დედა ჩემი რადგან მიშლიდა ძიუდოზე სიაროს, мама ჩემ მაგდოს უცხოეთში იყო და мама რა თქმა უნდა წინააღმდეგი არ იყო. ყველანაირად გვერდში მედგა, მაგრამ რადგან შორს იყო მაინც დედა ცოტა კაცად უდგებოდა ამ საქმეს და მე ბევრჯერ გავპარულო არ შეჯიბრზე და ჩუმად მიასპარეზია და მედალი როცა მიმიტანია მეც ამ დროს ამაყი ვიყავი ძალიან, მაგრამ ეს ყველაფერი ვფიქრობ დასაწყისი იყო მომავლისთვის და შემდეგ უკვე როდესაც კადეტებში მაგდოს ჩემთვის ყველაზე დიდი წარმატება იყო ბავშვთა ოლიმპიური ფესტივალზე გამარჯვება და როდესაც ეს გამარჯვება მოვიპოვე უკვე ძალიან ამაყი ვიყავი და ამავდროულად თავდაჯერებული რომ ჩემი მიზნები მაგდროს ანუ რეალობად ვაქციე რადგან მაგ მომენტში ყველაზე დიდად ანუ ყველაზე მეტად მინდოდა რომ ბავშვთა ოლიმპიური ჩემპიონი გამხდარიყავი თან ძალიან იმასაკისთვის ყველაზე დიდი ისე იყო ხო თან საქართველოში ტარდებოდა და ცოტა პრესტიჟულად უდგებოდნენ ამ საქმეს რომ აი მაგ შეჯიბრს თუ მოვიგებდი ცოტა ისეთი
ის იქნებოდა და ყველანაირად მობილიზებული ვიყავი ამისთვის, რომ მომეპოვებინა ოქროს მედალი და მოვიპოვე მართლა ძალიან რთული მეტოქეები დავამარცხე მაგ დროს, როგორ ანუ მოქმედი ევროპის ჩემპიონი დავამარცხე და მაგ დროს ძალიან დიდი წარმატება იყო და შემდეგ ამ ყველაფერს მოყვა უკვე ეტაპობრივად წარმატებები ჩემს ასაკში, კადეტებში, ახალგაზრდებში, დიდებში, ანუ კადეტების შემდეგ 2016 წელს გავხდი ევროპის ჩემპიონი, მერე უკვე 2018 წელს ახალგაზრდებში ვიასპარეზე მოვიპოვე მეორე ადგილი და 23 წლამდელებში მესამე ადგილი და უკვე 2019 წელს დაიწყო ჩემი ისტორიული ოქროს მედლები. ვიასპარეზე ახალგაზრდებში გავხდი პირველი ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონი ქალი ძიუდოში. კი, მინდა აღვნიშნო ის, რომ აქ კადეტებში იყო მარიამ ჯანაშვილი, ევროპის ჩემპიონი, ანუ რომელიც მართლაც ძალიან კარგი ძიუდოისტი იყო, მარიამ ჯანაშვილი და მზია ბებოშვილი, რომელმაც პირველი ევროპის ჩემპიონობა მოიპოვეს კადეტებში და შემდეგ უკვე დაიწყო ჩემი წარმატება. ახალგაზრდებში გავხდი პირველი ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონი. ძალიან კარგად ვიასპარეზე, რადგან ძალიან ბევრი შრომა ჩავდი ამ ყველაფერში და ვფიქრობ 1.35 ანუ 40 შეხვედრა თავის გუნდურებიანად წაუგებლად ვიასპარეზე, ანუ პირადულები, გუნდური და ანუ 40 შეხვედრა ყველა მქონდა მოგებული იპონებით და ამის შემდეგ რა თქმა უნდა გადავედი დიდევში მქონდა გარკვეული წარმატება გრანდსლემებზე ევროპაზე, მაგრამ როგორიც წელს მოვიპოვე ისეთი არა და წელსაც ძალიან მობილიზებული ვიყავი. მობილიზებული გარდა ევროპის ფინალიც იჭიდავ. ხო, სამწუხაროდ დათვე, მაგრამ მოვა შემდეგ წელს. მაგაზე ვიტყვი, ევროპის ფინალი რო ვიჭიდავე, ცოტა ვირუსიანი წავედი და თან რაღაცნაირად ვიყავი. მაინც რა თქმა უნდა მინდოდა ევროპის ჩემპიონობა, მაგრამ ვფიქრობ ცოტა რაღაცნაირად ვიყავი რა და ძალიან ცუდად წავაგე ფინალი და შემდეგ გუნდურში შევხვდი იმ გოგოს გერმანელებს შევხვდით და 10 წამში მოუგერა და მანდ ვეუთხარი რომ მეთქი დანარჩენი გერმანელი იყო და დანარჩენი მსოფლიოზე გადავწყვიტოთ მეთქი ანუ ხუმრობით განსერიოზულად რაღაცა ანუ ცუდი ურთიერთობა არ გვაქვს ჩვენ ყოველთვის ანუ ჩემს მოწინააღმდეგეებს ვესალმები და ყოველთვის კარგი ურთიერთობა გვაქვს ანუ შეხუმრებული რა ვართ მოწინააღმდეგები ერთმანეთის მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი პატივისცემა გვაქვს ერთმანეთის. სპორტიც ეგეთი არის. მაგის გარეშე ხო არ შეიძლება არ გამოდის და ძიუდო განსაკუთრებით ანუ ყოველთვის დიდ პატივისცემთ ერთმანეთს ისედაც რომ ცავცეთ ვფიქრობ რომ საჯებით და ანუ თვითონ მსოფლიო ფედერაციიდან ყველაფერს აკონტროლებენ თავის დროზე უნდა მივესალმოთ დავემშვიდობოთ და ნუ ამ ყველაფერში ძალიან დიდი როლი აქვს თვითონ ფედერაციის პრეზიდენტსაც რომ კარგი წესები აქვს. ჩვენ ერთი ვახსენეთ უკვე რომ ევროპის ჩემპიონობა გუნდურში თავიდან ბოლომდე აბსოლუტურად ყოველგვარი გაზრდების გარეშე აბსოლუტურად თქვენი დამსახურებაა გოგონების. იქ ეხლა ამ შემთხვევაში მაყურებლის და გულშემატკივრის პოზიციიდან გეტყვი რომ ტატამიზე როცა გუნდი გადიხართ შერეული ძალიან რაღაცა ისეთი დამოკიდებულება და ისეთი ერთიანობა ჩანს ამ ყველაფერში რომ გაგზნობინებს რომ გამორიცხულია ვინმე მოგიგოს რა როცა აი შიგნით რა ხდება, აი ბრძოლის დროს რა ხდება, როცა დგახართ და გულშემატკივრობთ თქვენ მეგობარს, თქვენ თანაგუნდელს, მე შენი ჯერი მოდის, მე სხვისი ჯერი მოდის და აი ამ პროცესში რა ხდება კულისებში. აუღნიშნავ იმას, რომ ჩვენ ვართ ძალიან მეგობრულები, მარტო ჩვენი თავისთვის არ ბრძოლობთ, აქ ბრძოლობთ ერთმანეთისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და ვფიქრობ, რომ თითოეულმა კარგად ვიცით და კარგად გვაქვს გააზრებული ის, რომ ჩვენს უკან ჩვენი ქვეყანა დგას და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა ამაყი იყოს ამისთვის და ჩვენი დიდი мотиваციაც რა თქმა უნდა ეს არის, რადგან არიან გუნდები და ვხედავთ, რომ ანუ იბრძვიან, მაგრამ არ იბრძვიან რისთვისა. ჩვენ ვიცით რისთვის ვიბრძვით, ჩვენ ვიბრძვით ჩვენი ქვეყნისთვის და ვიბრძვით იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის სახელი საზღვრებს გარეთ გავიტანოთ თან ისე, რომ ვიყოთ ღირსეული ქართველები და ჩვენი შედეგი არა მარტო ევროპას, არამედ მთელ მსოფლიოს ვაჩვენოთ და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გამოგვდის და
მთელი მსოფლიო საუბრობდა ამ შედეგებზე და ბევრმა აღნიშნა, რომ ამ პატარა ქვეყანამ რამდენს მიაღწია და მადლობა მინდა გადაუხადო ამ ყველაფრისთვის ჩვენს გუნდს, ჩვენს მწვრთნელებს, ჩვენს ქვეყანას, რომ ყველანაირად გვერდში გვიდგანან, რომ ამ წარმატებას მივაღწიოთ და რა თქმა უნდა, გვაქვს კიდე ერთი მიზანი დარჩენილი, გავხდეთ ოლიმპიური ჩემპიონები გუნდურში და ვფიქრობ, რომ ამის რეალური შანსი გვაქვს და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი გუნდი გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი და დაწეროს კიდევ ერთხელ ისტორია. რა უნდა თქვა? რაღა დავამატოთ, ბავარია ჩვენი სპონსორი, ბავარია ჩვენი სპონსორი, პაბორმოსდოთ ჩვენყოფებით და ავი, გაგიმარჯვეთ. მე და შენმა მეუღლემ თემურ ნოზაძემ ერთად ვიგზავრეთ სოფლიოზე რომ მოვდიოდით და მე უკანაც ერთად ვიმჯობ. აი ძალიან შეინიშნებოდა მასში რომ აი როგორ იყო, იცი როგორ ამეთქეთო როგორ ემზადება მგონია რომ შეიძლება მოიგოს რაღაცები და აი სულ მეუნებოდა რომ წინასწარ ვერაფერს ვერ გეტყვი, ერთი რაც ვიცი არის ის რომ ძალიან მაგარ ფორმაშია და შეუძლია ყველაფრის მოგება. არც არაფერს არ მეუნებოდა რომ აი თუ როგორ განწყობაზე ხარ რაღაცა კი ბატონო მე თქვი მესმის ვერც ვეკითხებოდი ახლა ძალიან პირადული ხარ. სოფლიომდე სანამ ტატამიზე გავიდოდა ისაუბრეს ერთმანეთში ბევრი. უბრალოდ მაინტერესებს აი ეგ მაგისის თუ აი რა мотиваცია მოგცა და რა ძალა მოგცა მისმა სიტყვებმა აი ტატამიზე ვერ გადიოდი. ყოველთვის გვერდში მიდგას თემო ამ სოფლიოს სადებისას ყველანაირად გვერდში მედგა ჩვენ ხშირად ერთად ვიყავით შეკრებაზე ვარჯიშებზეც ყოველთვის დამყვებოდა და თემო ყველაზე კარგად იცოდა რომ მე როგორ ფორმაში ვიყავი და ანუ რა განწყობა მქონდა თუმცა რა თქმა უნდა არ იძახდა წინასწარ მაგრამ იცოდა რომ ძალიან მაგრა ვიყავი რადგან ჩვენ ერთად ძალიან ბევრი რამ გავიარეთ მოწინააღმდეგების განხილვა ჩვენი ვარჯიშები ყველაფერი ერთად ძალიან კარგად გავიარეთ და მეც ფიქრობდი რომ ძალიან კარგად ვიყავი, რადგან თემო ყოველთვის ხელს მიწყობდა ამ ყველაფერში და მინდა აღვნიშნო ის რომ ეს გამარჯვება რა თქმა უნდა თემოს მიუძღვენი და ძალიან გახარებული იყო ამ ყველაფრით რომ თვითონ ვერ წამოვიდა მსოფლიო ჩემპიონატზე და მე შევძელი გოგონამ ვიასპარეზე მსოფლიო ჩემპიონატზე და გავხდი ისტორიაში პირველი მსოფლიო ჩემპიონი ქალი. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი როლი აქვს თემოს ამ ყველაფერში და მადლობა მინდა გადაუხადო ტელევიზიიდან და შევეცდები კიდევ ბევრჯერ გავახარო და რა თქმა უნდა, თემოც ვარჯიშობს ცოტა ტრავმები ჰქონდა, მაგრამ უკვე ჩაერთო აქტიურად, წონად შეიცვალა და რაც ვიასპარეზეთ. კი, 66-ში ავიდა და ერთად ვიასპარეზეთ, ძალიან ბევრ შეჯიბრზე და შევეცდებით ერთად მოვიპოვოთ უმაღლესი სინჯის მედლები. თქვენ გეინაცვალეთ. რა მაგარი იქნება. იცი ძალიან არა იცი რა იგრძნობოდა ძალიან იგრძნობოდა იმიტომ რომ ისე მე შენი გადაღებული ვიდეო იყო ხო მეგონი თემო როტირის თეთროს სოფლიო ჩემპიონი. კი, მანდვეჟე თემოს და კახას ეცერის პირად ვრცნავს. ხო, აი ძალიან იგრძნობა რა, აი საოცარი გულშემატკივრობა და ამისთვის ჩვენგან მადლობა თემოს. როცა სპარინგობდით ხოლმე და რომაც მეგონი მანქანა ვერ და როცა ვეჭიდავებოდი ხოლმე ხან რას ვატკენდი ხოლმე და ხო ვიცოდი ახლა რომ სტკიო და ხან ფეხი და მეთქი ხო არ გატკინე არაფერი და არა უშავს. სულოდ კანდა არა უშავს ოქროს რო აიღებ დამავიწყდებაო და მართლაც. ეს ყველაფერი. მე რო უყურებ კადრებს საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე რო გადის, ხო პირველი იყო რა. აი დღემდე თვალზე წრებული მატკიმა დედას გეფიცები. ფინალის წინა და ფინალის შემდგომი ემოციები. რაზე ფიქრობ მაგ დროს ახლა ჩემთვის წარმოვიდგინე. ფინალის შემდგომი ემოციები მე არ მახსოვს. თვითონ იმას როგორი მახსოვს. შენ შეიძლება არ გახსოვს, მაგრამ ადამიანს მე არ მახსოვს, იმიტომ რომ ისეთ ემოციებში ვიყავით ყველანი, რომ არ ვიცი თვითონ ვიყავს. მინდა არ ვიფიქრო ხშირად ამ ყველაფერზე, რადგან მინდა ის ხიბში რო არ გადავარდე და მოიმზადე, ხო ეგ ამბავი. აი მინდა ის გარკვეული წარმატება კონკრეტულ დღეს დავტოვო და შემდეგ დღეს უკვე გავაგრძელო სხვა მიზნები და სხვა წარმატებებზე ფიქრი. მაგრამ როდესაც ვიდეო შემხვდება, ყოველთვის მახსენდება ეს გრძნობა და ან მართლაც სხვა გრძნობა არის თავი, სადღაც მეგონა აი ვიჯექი და აი მაღლიდან უყურებდი ჩემთას, ანუ რაღაცა სხვაგან ვიყავი რა და როდესაც ფინალში გავედი,
ასე რომ ვთქვათ, შოკში ვიყავი. მეთქი სადა ვარ, ეს მე ვარ, ეს ჩემი ფინალია და რატომღაც უცბად დაუბრუნდი თითქოს როგორც ახალგაზრდებში გავხდი მსოფლიო ჩემპიონის ის ხო პირველი იყო და რატომღაც მეგონა რომ ისევ ახალგაზრდებში გავხდი რა. თითქოს რაღაცა წარმოუდგენელი იყო, რა თქმა უნდა, ველოდი, ყველაფერი გავაკეთე ამისთვის, თავდაუზოგავად ვიშრომი, მაგრამ რატომღაც მაინც რახან პირველი იყო და არასდროს არ მიუღწევია აქამდე არავის წარმოუდგენელი მეგონა რაღაცნაირად, ანუ ჩემს ქვეცნობიერში თითქოს წარმოუდგენელი იყო, მაგრამ უკვე როდესაც გავაცნობიერე ეს ყველაფერი, ანუ ჩემპიონი რო გავხდი, ანუ სულ სხვა გზნობა იყო რა და მინდა რომ დავივიწყო და არ ჩავრჩი ამ გზნობებში და მინდა რომ ეს გზნობა ისევ კიდევ ბევრჯერ გამოუცადო შევეცდები მომავალ წელსაც. ყველა წონა რა თქმა უნდა ურთულესია, მაგრამ აი როგორც კაცებში არის, აი თითქმის გამორჩეული 90-ში რომ აი ბევრი ვარსკვლავი იყრის თავს და ძალიან რთული რო არის ეგრე. ქალებში გაქვს ეგრე შენ 57 არის ეგეთი წონა რა, რომ უამრავი ვარსკვლავი. ყველაზე კონკურენტული არის. რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სპორტსმენი აღნიშნავდა იმას, მათ შორის ბიჭებიც, რომ ბიჭებში არ არისო ესეთი ძლიერი წონა როგორც გოგოებში იყო 57. აი თუ ყავს ვინმე აი ესეთი მეტოქე, აი ვინმეს თუ გამოარჩევდი, აი ვისთან გიჭირს ყველაზე მეტად ჭიდაობა და აი შენთვის ვინ არის აი მთავარი კონკურენტი მაგ წონაში? რა თქმა უნდა, ჩემთვის მთავარი კონკურენტი ამ წონაში არის მოქმედი ოლიმპიური ჩემპიონი კრისტა დეგუჩი, ძალიან ჭკვიანი და ცფიერი სპორტსმენი არის და ანუ ცოტა საშიში, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ მაშინებს, პირიქით ვცდილობ რომ გაუჯობესდე, ყველანაირად შევისწავლო და უკვე შემდეგ შეჯიბრებზე და ოლიმპიადაზე უკვე ყველანაირად მობილიზებული ვიყო ამასთან ერთად არის ფრანგი სპორტსმენი სარა ლეონი სისიკი, რომელმაც რამდენჯერმე დამამარცხა უკვე და თან ისეთ შეჯიბრებზე, რომელმაც ძალიან ცუდი გამოცდილება დამიტოვა ოლიმპიადაზე დამამარცხა ორჯერ და ვფიქრობ, რომ რთული მეტოქი არის, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ მიფიქრია ის, რომ როდესაც გრუპაში ან ჯგუფში მყოლია, არ მიფიქრია ის, რომ ვაიმე ეს რატო დამიჯდა, არასდროს არ მაქვს იმის შიში, რომ ვაიმე ეს რატო მიზის, პირიქით ყოველთვის მოტივაციით ვეჭიდავებით, თუმცა ცოტა გამოცდილების საკითხი არის და ვფიქრობ ამ მსოფლიო ჩემპიონატზე რომ შემხვედრო და უკვე ყველაფერი ჩემს სასიკეთოდ გადაწყდებოდა, მაგრამ არც ეხლა არის გვიანი და ყველანაირად ტოკიოში ვიასპარეზებთ ერთად ტოკიოს გრანდ სლემზე და ყველანაირად შევეცდები უკვე ჩემი რევანშები დავიწყო და ის წაგებლები ამოიხო. იდეალური დროა მაგის. ხო, ანუ ეს არის შენი ისა, რა ქვია, მომენტუმი, თუ როგორ ეძახიან, შენი მომენტუმი და როგორც ლევონჩომ არაერთხელ აღნიშნა, ხო, წინ არის ყველაფერი და ამ ყველაფერში დათქმობდა ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ და მთელი გულით გულშემატკივრობთ. რა თქმა უნდა, ყველაფერი წინ არის. მე ამ ტოკიოს გრანდ სლემზე და არა მარტო ტოკიოზე, მსოფლიო ჩემპიონატზეც შევეცდები ვიასპარეზო როგორც რიგითმა სპორტსმენმა, არა მსოფლიო ჩემპიონმა, იმიტომ რომ მსოფლიო ჩემპიონებს ვფიქრობ ძალიან დიდი წნეხი აქვს, რადგან მსოფლიო ჩემპიონები არიან, რომ შეხვედრა არ წააკვირა. არა, მე ვიასპარეზებ ისე როგორც რიგითი სპორტსმენი, შევეცდები ჩემი კუთვნილი მედლები და მსოფლიო ჩემპიონატზე შევეცდები მოვიპოვო და წამომიღო ოქროს მედალი და არ დავჯერდე იმ მხოლოდ წლევანდელ მსოფლიო ჩემპიონობას. ხო, ახლა კაი რაღაცებს ამბობს. შემდეგ წელსაც ეგრე იქნება ალბათ აქ ევროპა რო ჩატარდება, რა თქმა უნდა მთავარი ფავორიტი იქნება ამ წონაში თან საკუთარ კედლებში და ეხა ძალიან ხო, ეგ ორმაგი წნეხია იდეა. ეგ წნეხიცაა, რა თქმა უნდა, როგორც წნეხია ისევე ისა, რა ქვია, უპირატესობა. მაგრამ ვცდილობთ პოზიტივი დავინახოთ ამ ყველაფრიდან, რადგან ჩვენი გულშემატკივარი ჩვენთან ახლოს არის და წაგების შემთხვევაში ძალიან კრიტიკულია ქართული გულშემატკივარი. ეგ კი ეგ არ შემიძლია აღნიშნო ყოველთვის ეხლა მარტო ჩვენთან არა ფეხბურთელებთან ზოგადად ანუ როდესაც იგებ აი ანუ ესე რომ ვთქვა საში აგიყვანენ და რაღაცა ერთი ფეხი გადაგებრუნება თუ არა ეგ გადაგთელავენ. არა ესე არ უნდა იყოს, რადგან სპორტი არის როგორც წარმატება ისე წარუმატებლობა იქნება, ანუ ერთნაირად არის ყველაფერი. სულ წარმატებული ვერ იქნები და სულ ჩემპიონი ვერ გახდები, იქნება მეორე ადგილი, მესამე ადგილი და ჩვენს გულშემატკივარს უნდა რომ ყოველთვის ჩემპიონები ვიყოთ, ყოველთვის აი
უმაღლეს კვარტბეგზე ვიდგეთ, მაგრამ არ არის ეს თქვენს გინდათ და ჩვენს გვინდა, მაგრამ ჩვენზე მეტად რა თქმა უნდა, არავის არ უნდა ყველაფერს, მაგრამ სპორტი არის და იქნება დამარცხებაც, იქნება წარმატებაც, მაგრამ გულშემატკივარმა ვფიქრობ ისევე უნდა გულშემატკივროს როგორც ჩემპიონობაზე და ჩვენ ახლა ევროპის ჩემპიონატზეც ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა საქართველოში ტარდება, ჩვენ უკვე დავიწყეთ მზადება ევროპის ჩემპიონატისთვის და მე ვფიქრობ რომ ჩემი ევროპის ფინალის წაგება უფლისნება იყო ყველაფერი და ყველანაირად შევეცდები რომ საქართველოში გავხდე ევროპის ჩემპიონი, გავახარო ჩვენი გულშემატკივარი და ანუ ჩემი ოქროს медаლი ჩემთან დარჩეს, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ეხლა ანუ ევროპის ჩემპიონატზე ძალიან კარგ ფორმაში ვიყავი, მაგრამ ცოტა კი და ცოტა ისე მოხდა, იმიტომ რადგან ისი არ ხდება ევროპის ჩემპიონატზე წავაგე და ანუ სოფლიო ჩემპიონატზე ძალიან ესე ვიყავი. არა, ცოტა ცუდად ვიყავი რა ევროპის ჩემპიონატზე, მაგრამ მადლობა ღმერთს მოვახერხე ფინალში გასვლა და უკვე ფინალში დავმარცხდი, მაგრამ ეგეც ძალიან დიდი ისტორია იყო, იმიტომ რომ მანდაც პირველი ქართველი ჯილდოისტი გახდა. როგორც შენ აღნიშნე რომ ზეგან საუბარში რომ პროფესიონალიზმი ზუსტად ისაა რომ საშინოდ უნდა მოატრიალო ყველა ის რაღაც მარცხი რომელიც გიწვნევია ცხოვრებაში რა სპორტის ცხოვრებაშიც ეგრეა მაგრამ ამ შემთხვევაში სპორტულ ტატამიზე საშინოდ როცა მოატრიალებ და უკვე რომ გამოიყენებ და მე უკვე გარდასახავ ამას უპირატესობად ნამდვილად მართლაც ასე მოვიქეცი ევროპის ჩემპიონატის ფინალი რო წავაგე ძალიან გული დამწყდა ეხლა რა თქმა უნდა გამხარებოდა რომ ფინალში გავედი მაგრამ როდესაც ხვდებოდი რომ შეიძლება ჩემპიონობა და იმ დონის სპორტსმენი არ არის ის რომ მე დავემარცხებინე ცოტა რთული იყო ეს ყველაფერი მაგრამ არ ჩავიციკლე ამ ყველაფერზე და ყოველთვის ჩემ თავს ვამხნევდი იმით რომ არა უშავს ეთო ეს იყო შენი გამოღვიძება და მსოფლიო ჩემპიონატზე უნდა შეეცადო შენი მაქსიმუმი გამოავლინე ნუ ყოველთვის ჩემ თავს ვესაუბრები ხოლმე ამ ყველაფერს და ვფიქრობ ეს ყველაფერი ამართლებდა რადგან ის მარცხი იქ დავტოვე და შემოვაბრუნე ჩემსაც სიკეთოდ მუშაობდის ჩემ თავზე რა მაკლდა რა უნდა გამეუმჯობესებინა და უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე სულ სხვანაირად ვიასპარეზე. ეხლა რა სიტუაციაა გოგონათა ასაკობრივ რა კადეტთა თუ ახალგაზრდულ ნაკრებებში, იმიტომ რომ როდესაც იქნება და რაღაცა თაობა ჩაივლის, ახალმა თაობამ უნდა შეავსოს და იგივე რაღაცა თამასა დაიჭიროს. რა სიტუაცია ეხლა როგორი სპორტსმენები არიან, როგორი წარმატებები გვაქვს და როგორი პერსპექტივა უფრო სწორად. სხვადასხვა ძალიან კარგი სპორტსმენები მოდიან დავით ქევხიშვილი ყველანაირად ხელს უწყობს რომ განვითარდნენ კადეტი ძიუდოისტები და ნუ მიზანიც აქვს ბატონ დავითს რომ ოლიმპიადაზე იასპარეზონ და ყველანაირად ცდილობს რომ ხელი შეუწყოს და ანუ კარგიც არის ეს ყველაფერი მოდიან სპორტსმენები ადრე თუ არ იყო საერთოდ ხელშეწყობა და ანუ გოგონებში საერთოდ არ იყო ფინანსები დღეს ვფიქრობ რომ არის ძალიან დიდი ფინანსები ხელშეწყობა და ანუ მეტად უნდა განვითარდნენ რადგან ჩვენ ადრე ანუ სანატრელი ქონდა შეკრებები, ეხლა 23 წლის ასაკში წავედი იაპონიაში, მაგრამ ვფიქრობ ეს გოგონები უკვე 17 წლის ასაკში მიდიან იაპონიაში და შესაბამისად აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ მეტად განვითარდნენ. ყველაფერი რა თქმა უნდა მაგაცი არის დამოკიდებული, როგორ იშრომებენ, როგორ განვითარდებიან, მაგრამ მადლობა ღმერთს სახელმწიფოსგან აქვთ ხელშეწყობა და რა ვიცი ხო რა ის რა ჩვენ ისწავლე სიტყვაზე ისწავლებ ჭალებს 23 წელსში ისინი უფრო პატარა ბავშვობიდან დაიწყებენ და უფრო გაყვებათ მე კი ანუ მეც აი თქვა 16-17 წლის ასაკში წავსულიყავი იაპონიაში ერთთვიან შეკრებაზე ვფიქრობ ანუ მეტად მალე იქნებოდა შედეგები მაგრამ თავარია წახვედი და შედეგის შედეგებიც დავდეთ. წერან просто რა ჩამჩერცი საკუთარ კედლებში საკუთარი გულშემატკივრის წინაშე დედაშპიცა ვარ მეგონა რომ სოფლიო ჩემპიონატზე საქართველოს ტარდებოდა იქ ბუდაპეშტში მართლა ანუ დარბაზი თუ ივსებოდა მარტო ქართველებით უნგრელებიც იყვნენ ხა იქ ვიღაცა ეს გულშემატკივრი ტოტი არისო მაგათი მთავარი ჯილდოისტი ვინც იყო და მაგას ტოტი ჩემ წინ ისდა ხოლმე რა და ანუ მართლა დედაშპიცა ვარ 1-2 გამოგხდა და მე და გორგას გვითხრა იქ რობის ტრიბუნაზე რომ მგონიაო რომ საქართველოს ტარდება მსოფლიო ჩემპიონატიო და არა უნგრეთშიო ჩემ ქვეყანაშიო ხო ხდება ანუ მართლა ვინმე თუ ყვიროდა იყო ქართველი დარბაზს თუ ივსებოდა ავსებდნენ ქართველები და უნდა გენახა просто რა ხდებოდა თითოეული მოგების ამ ბრძოლის ვიდეოებშიც ისმის ხო გიორგი ჭანიშვილი ყავდა და ჭანო მოყვა რომ
იქ მე ხო ჭანო არ ეკუთვნის ჩვენ დელეგაციას ეკუთვნის IJF-ს და ზევით რომ ვიყავი აქ ცეკვის მომენტში აქ მე ჭანო ჩაგვირთე რა აჭარული ხო გეუბნები ხო ეხა ჭანოს რო იძახი იქ ზევით აჭარული ჩაგვირთე საკუთარ საკეთლებში რო წირავ კიდე სხვა ანუ მაინც ვერ გრძნობდით რომ აი უცხოეთში ვიყავით იმდენი გულშემატკივარი ყავდა მადლობა მინდა გადავუხადო ანუ ყველანაირად გულშემატკივრობდნენ და ყველანაირად გვამხნევებდნენ ძალიან დიდი мотиваცია არის ეს თითოეული სპორტსმენისთვის და ვფიქრობ ყველა სპორტსმენს უნდა ყავდეს კარგი გულშემატკივარი ძალიან დიდ мотиваციას გვაძლევს ამას ერთად მინდა აუღნიშნო ის რომ თბილისის გრანდსლემზე ფინალში ვაგებდი 3 გდებას რა და ვფიქრობ რომ აი უცხოეთში რო ყოფილიყავ სხვა ქვეყანაში ალბათ შეიძლება ხელი ჩამექნია რომ აი რაღაცა რა იმიტომ ძალიან დაღლილი ვიყავი და როდესაც ჩვენი გულშემატკივარი მქონმაგობდა რაღაცნაირად აი საიდან მოდიოდა ეს ძალა არ ვიცი მეთქი არ უნდა დავნებდე მეთქი ისე გულშემატკივრობს ჩემი ხალხი მეთქი ჩემს ქვეყანაში ანუ ოქროს медали სხვას როგორ უნდა გავატანო მეთქი და აი რა ვიცი საიდან მოდიოდა ეს ძალა არ ვიცი 4 გდება აუღე დაახლოებით 1 წუთში და 10 წამი იყო თუ რა 10 წამში და მართლაც ანუ ესეთი შედეგი არ დაფიქსირებულა აქამდე და IGF-იც გაოცებული იყო ანუ და მე თქვა დედას პიცა ვარ ავტომობილ იმიტომ კი არა რა აქშინ ხარ არასდროს არ ვინახავს ეგეთი შემოტრიალებული ბრძოლა მართლა ანუ მართლა 3 გდებას აგებდა და წუთში ვერ ვიტყვი ხა ეთერში რა უკნა მაგრამ დედა უტირა პირდაპირ აი ამ ნიშნულობ ვერ თქვა ხო ანუ ვერ თქვა არ მინახავს ანუ 3 წამში ერთხელ გდებას უკეთებდა და ქულას უღებდა მართლა არ მინახავს ეგეთი რა ძალიან მომწონს ის რომ პრაქტიკულად სუ გდებებზე ხარ ორიენტირებული ინდივიდუალურად მსოფლიო ეგრე მოიგო რომ ყველა იპოვნა ხო და მაგას ვამბობ რა იმდენად გულშემატკივრის თვალით ვამბობ ისევ რა თქმა უნდა თორე გასაგებია ხა შედეგი რომ დაიდება რაც გინდა გააკეთე თავია ოქროს медали აიღო მაგრამ სტილისტურად იმდენად სასიამოვნო საყურებელია ჩემთვის და იმ გულშემატკივრებისთვის რომლებიც იმ სიღრმეებში ვერ ჩადიან მაგალითად ძიუდოსი და უბრალოდ მოწონთ რომ აიღო ლამაზი სპორტია ლამაზ ხო აი ეგ იმდენად ესთეტიკურია ჩემთვის რომ რა გითხრა ამიტომ კიდევ ერთხელ მაგისთვისაც მადლობას გიხდი და თქვენ სპორტსმენები რაღაც თქმა ისიც რა არის შეიძლება ზედმეტად დიდი თვით შეფასება მაქვს მაგრამ ვფიქრობ რომ უფალმა მარგუნა ის რომ ტალანტი სპორტსმენი ვარ იცით რატო ძალიან ჭკვიანური ძიუდო მაქვს და ძალიან ტექნიკური ვარ. ანუ ძალიან დიდი ტექნიკური არსენალი მაქვს. ანუ მარტო ერთი ლეცი არ ვარ დამოკიდებული. შემიძლია ერთი ლეთი ან მეორე, მესამე, მეოთხე ლეთი გავაკეთო. აი თვითონ ანუ მოწინააღმდეგესაც ძალიან ბევრჯერ ვთქვია არიანო სპორტსმენიო რომ ვიციო რომ აი იმ ლეთს აკეთებს და იმ კონკრეტული ლეთზე უნდა უფრთხილდე და ანუ ხუმრობით შენო ვერ მოგიფიქრეთ ვერაფერი. არ ვიცი საიდან რას გამიგეთე. ეგრეა, არ ვიცი საიდან რას გააკეთე. იმდენი ილეთი გაქვსო, არ ვიცი საიდან რას გააკეთებ და მადლობა ღმერთს ამ ნიჭისთვის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩემი თავდაუზო გავიშრომითაც ხდება ყოველთვის მინდოდა ახალი მესწავლა განვითარებულიყავი, მაგრამ ფიქრობ რომ არა უფლის გამბოძებული ნიჭი ეს ყველაფერი არის. რამდენი ნიჭი გვინახავს გაფლანგული. ეგ უნდა გამოიყენო. ნიჭთან ერთად პლუს დისციპლინა. დისციპლინა ყველაზე მთავარია. ჩემი აზრით დისციპლინა ყველაზე მთავარია. ყველაზე მთავარია და ნუ ეს ყველაფერი ერთად შეჯამებული ძალიან მაღალ დონეს დევს. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავი ჩვენი სტუმარი. ეს ჩვენთვის დიდი პატივია. კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ პირველი ქალი სადარამახ ჭანოსმა. პირველი ქალი მსოფლიო ჩემპიონი საქართველოში ძიუდოში ეთერლი პარტელიანი, თუმცა არ გიშვებთ, იმიტომ რომ პატარა თამაში გვაქვს მომზადებული, პატარა თამაში. მანამდე გეტყვით რომ ბავარია არის ჩვენი სპონსორი, ვიმყოფებით A44-ში, ყავს ფანტასტიკური სტუმარი და ყავდა, ეს არის 27 ეპიზოდი. წინა 26-ის ფანტასტიკური სტუმარი ყავდა, კიდე მომდენო 26-ის ფანტასტიკური სტუმრები ვიყოლება, გამოყვებით, გამოგვიწერეთ, გვემეგობრეთ და არაერთ საინტერესო ამბავს გაიგებთ თუ გაიხსენებთ თუ მოგიყვებით თუ როგორც იქნება. გეტყვი სპორტსმენს, რომელიმე ქალ ძიუდოის, ყველა წარმატებული და ცნობილია და შემდგომ მიანიჭო ათეულში ადგილი. ოღონდ არ იცი შემდეგ ვის გეტყვი. ეგ არის მთელი ინტრიგა ამ თამაშში. კაი, დავიწყოთ მაშინ დარია ბილოდიდი.
მეოთხე ადგილი. კელდიორობა. კელდიორობა. მესამე ადგილი. უტააბე. მეორე ადგილი. მეორე. თეგუჩი. მეექვსე ადგილი. კლარის აგბენენუ. შვიდე ადგილი. შვიდე. პირველს მე არ ვიქნები პირველ ადგილზე, არა, მართლა არ ვიქნები. აი, პირველზე სხვას გაიყვანს საუბარი. აი, პირველზე დავაყენებ კლარის აგბენენუს დავაყენებ პირველზე. აი, აგბენენუ პირველზე. ბარბარა მატიჩი. მეცხრე ადგილი. მეცხრე ადგილი. ნორა გიაკოვა. მერვე ადგილი. მერვე. ანა მარია ვაგნერი. მეათე ადგილი. რაფაელა სილვა. მეშვიდე ადგილი. მეხუთეზე გავიდა კრასნიკი. მაგ. ეტო, უღრმესი მადლობა დღევანდელ გადაცემაში, დღევანდელ ეპიზოდში მონაწილეობისთვის. წარმატებებს გისურვებ და ძალიან გვიხარია, რომ მოკლედ შენაერი სპორტსმენები ყავს საქართველოს. პაბ 42-ში ვიმყოფებით, ბავარიაა ჩვენი სპონსორი და ის გადაგვრჩენია დაგემშვიდობოთ მომდევნო შეხვედრამდე დროებით.